ახ, სად არის მარიდა ბაბუა ვერ მოვიდა? მითხრა დღეს ავტობუსი გვინდა მოვიდეო და კიდე ვერ მოვიდა. ეხლა აბას რა ნატყუები რო ქონდეს. არ ვიცი რა გვყავს. ვითომ ვერ დავინახე ჩავთვალოთ. ოხ. კრიმინალები. ამოხვედი? კი. სად იყავი ამდენი ხანი? ავტობუსი არ იყო ველოდებოდი და მერე გვითხრეს ავტობუსი არ არისო. აკა, შემოდი. არ იქნება. შედი. 25 გაკეთილი ქონდა. აი, თვალი ხო გახსოვს შაბათი. გინდა პარკში წაგიყვანო? კი. კი, ჩემი ლოგინია, სად ადიხარ? კაი, გამოვიცვი უცბად. კაი, მე მან გარე დაგელოდები. მე ვიცი რა დავაგდო. კაი, დავაწოდები ახლა. და ამ კრიმინალებთან მივალ რა ხდება? კრიმინალები არან და ჯობია არ მივიდე. რამე არ მიქნან. ვაგრძელებ. და ურეკო, სადა ხარ? მოვდივარ. კაი, მოდი მალე. რას დაბოდილობს მალე? მოდი. კარში რა ფერში ხვედი? არ ვიცი, მაგრამ კაი. დაჯე გვერდით. უკან ვერ დაჯდები. რო შედიძულს მაინც არ დაგცვამდი. ჩემნაირი მანქანით ხიდი ავხეცეს. მიდი გადი, ადექი. ადი. ჰამბურგერი არა. ჰამბურგერი არა. თვეებს შევიღებ? ჰმ? თვები. არა. რატო? არა, წამოდი. ფეხით მაღაზიაში შევიდეთ. არა. ხო. კაი, მოვალ. მე მინდა ავიღო ეხლა მე. ვიცი, მე მინდა, არ არის ბანანი არ მინდა. ბევრი არაფერი არა იყო. ფიში არ მინდა. დორიტოსი მინდა. რომელი ორი არის? ერთი ძამწ, ორივე, კაი, არა. ხო. წითელი ერთი ჩემთვის. ნე, დაუდება გვსო. წამო. ნაყინიც მინდა. არა. ძეც ავიღოთ. არა. ვერ ძე მინდა. არა. კაი. წამო. დორიტოსი და აგერ რომელი წვენიც გინდა აიღე. ერთ წამს ნუ კოკა-კოლა ავიღე მე. მე ლუდს ავიღებ ჩემთვის. დედას ვღარ ეტყვი. არა. მოდი აიღე. ეს. აიღე კოლა. კაი, აუ მე შენ არ მიიღე. არა. კაი, მაშინ მე არ მინდა საერთოდ. კაი, აქ იღე. წამო. არ მოგცემ კოლას ჩემი იქნება. უი, ფული არ გადაიხადე? კი დავდე. აიღე. წამო. კაი. წამო ფილმს ვუყურებთ აქეთ. მაგრა არ დამყავხარ? საერთოდ რო არ მაინტერესებ. აუ, დედას ვეტყვი. რას? რო არ დაგყავარ ეს მე შენთვის დადიხარ უბრალოდ. გონი დაგავიწყდე რომ დედა სხვაგანაა და ვერ დამარტყამს. დედიკო ეხლა არ დაგარტყამ შენ. წამო. მეც არ დამარტყამ. მაგრამ მაინც ვერ დამარტყამს, იმიტომ რომ სრულწლოვანი ვარ უკვე. ნუ მერე რა იქამდე არ დაარტყია. მე ჩემ გემოზე დავჯდები ეხლა არ შემაძუხო. კაი, არ მაინტერესებს მე. ე, არ დაჯდე, წესი უბრალოდ. მე რო წევარ იმის. ფეხები გავშალე. ნუ შვები, წაიქცევა ვინმე. სად დაჯდე? ახლა მაგრაზე ვარ? არა. ამა, არ მინდა მე წესიერად ისე. დაწე იქ აქ, მიდი. მე ესე დავჯდები. როგორ? მე შინია, წავედი. რისი? არა. უყურე. არა. უყურე. მე შინია, წავედი. მოდი აგერ გვერდი დამიჯექი. ხო არ მაშინებ. არა. ხო შემაშინებ. არა, მე ლუდს ვამ რა ვიცი. თუ გინდა ზემოთ დაჯექი. არა. ზომბი გახდა. ზომბი მოვიდა შენს უკან. მე შინია. ნიამ ნიამ ნიამ. ესეთი მშიშარა რატო ხარ? ნიამ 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 ნიამ. სკელეტონი შენს უკან. არ ვიცი მე რა არის ეგ. ძვალია რომელიც ისრებს გესვრის სულ. წავედი, მე შინია. დედას დაურეკავ. ალო დედუკო, ლუკა. ტელეფონი რომ მე მაქვს შენი? აგე რა მაქვს მე? და იქ რომ კი არ გაქვს. მაქვს. არ გაქვს. წაგიშალე ეგ კარტა, მოგიტანე მე. ე ბიჭო. რა ე ბიჭო, მე მაქვს ზაგერ. მე მაქვს. არ ჩაგიდებ არაფერსაც. ლუდი გინდა? და დედას ვეტყვი რომ ლუდს ამ შენ. უთხარი. წავედი მე ფეხით სახლში. კაი, დაგტოვე. მე შენი. და ზომბები მოვლენ და გიკლენენ. წავედი მე, სწრაფად გავიქცე უნდა. და იქ დაცხოვრობ. კაი, ვიდი დაიკარგე. გამოვიქცე. ეხლა ამას უყურეთ მეგობრებო. იგრევე შეშინდება. კაჩე ზომბის ხმები ვინც გავაკეთებ. კაჩე მანქანის პიპინი საშინია ძალიან. ცოტა მე მივხვდი. ამას რაღაცა ძალიან ჩქარ რა დარბიზეს უბრალოდ აქ მოკურცხავ იმ დრო ძალიან უჭირს ამ მანქანას მოხვევა. ეხლა ამას უყურეთ. პი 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 პი. მე შემეცი რა. შევაშინე. აი, სად ჩაჯექი თქვენ სახლში საერთოდ არ შემოგიშ. შეხოტები. კაი, ეგ სახლი მაინც გასაყიდია. წამა. მინდა. მოსი მინდა. რა არის ძალიან იაფათო და აბა ერთი ოთახი. ოთ ოთ ახი ოთხი რა ერთი ოთახი 50 ლარი. წავედით. გაჩე ჯერ მივცე. ჩემი მაიმუნო. წამო. ნუ დარბიხარ იქით აქეთ. მეორე მხარეს. ზემოთ. არ აქვს მნიშვნელობა, მაინც აქეთ ხო ამოხვალ. კაი. აბა აქ ნახოთ. რომელი ოთახი აქ გინდა? არავინ არაა. აბა ნახოთ ვინ. გინდა წითელი ლოგინიანი? თურია. წითელი ლოგინი გინდა? არავინ არ ყავს, ამე არ ვიქნა, ნერვი. არ მინდა ეს მაიმუნები. რაღაცა არ მიქნან. მოდი აქ ჩვენთან. წითელი ეს იყო ჩვენი. დაკავებულია. ესა, ესა, რომელი? ესა, თეთრი. არა. რომელი ეს? კაი. ახლა ეს სახლი რომლის უნდა ვიყიდოთ? არ ვიცი. როცა გადავწყვეტ. ეს ჩვენია. დავაწერე ნუ ღელა. ეს მე არ გამოხვიდე რაღაც უნდა უთხრა. კაი, აქ ვიქნები. ვაგრძელებ. აი რა ხდება აქ? არაფერი. სასტუმრო ოთახი გინდათ? კაი. წამარი. მოი დაიძინე. რა გინდა ადამიანო? ეს ჩემი და ჩემი დის ოთახია. შენი არა. გადით. გადით. Get out bro. წადი აქედან. გაიწიე? გაიწიე შენ. ამო ერთრგი. ამო! სულ გავიდა? არა, აქ არა. გაწერია. ლოკია იორი ფ. არ მოგვასვენა ხალხო. ვინც ეს არის, ეხლა მომშორდე, ეს თონი გავუხევ თავს. მითხარი რომ საბ გაგეტო. გაგეტო თუ გაგვიკე გაუკეთო. ლოკია იური ფ მაწერია ადამიანო. იქ ვერ შეიგნე კაცო. ლუკიან გადი ახლა გაიქცე იქედან. ამას არ აქვს YouTube. ამას არა აქვს YouTube. წადი კაცო, ნუ მომიშალე ნერვები. ამას არ აქვს. წადი ახლა. ამას არ აქვს. მე. შორდი. მე დედო მაგ. მე მაგ. მასადაგერია. ჰა? მასადაგერი ახტა. ახტა. წადი, კაცო, წადი რა, შეგერია რო წახვიდე. მაწერია. ჩავუკარკლებ, არა, საწყობო იმას გეტყვი. სენი ადამიანი სენი არა, შენ, სენი, შენი, სენი არა, შენი, შენი. უკან ვერ შენი ადამიანი არა ვარ. ნა ესა. წამო რა აქეთა ოთახში. აუ, წავიდეთ სასახლე ვიყიდოთ. აა. წავედით ჩვენ. ან მოგვასვენეს ამ დებილებმა. მაგ ბიჭმა არაფერი დამიშოვა, ეს გოგო. უ, იდეა მაქვს. არაფერი არ ქნა. რატო? იმიტომ. აქ ხდება. წამო. აქ ხდება. აქ. კაი, კარგად. კარგად. მე დიდი ბეღა. მოდი. კარგად. გაგიბუტე. გამარჯობა. თქვენ ყიდით სახლს? მოდი გაიდაჭირ. თქვენ ყურს გაგიხევ ამით. აუ, მე შინია შედებილო. უკან ზომბი გიზის. ნუ მაშინებე. დაბლოკავ დედას. ალო დედა. ავარია მოხდა. დედიკო, ლუკა ავარიაში მოყვა. არ მოყვანილი ვარ. მე მაშინებს რაღაცებს მეუბნები. კაი, კარგად. ხო. აი დამტოვა, შეხედე. დამტოვა. აი გაიხედე. ხო. მაშინებს მეუბნება და მატყუებს და მე შინია. სო, ახლა არ მყავს მე მშობელი და წავედი ბავშვთა სახლში. ბოროა. ეს კაი. შენ ვერ წამამხსნი ასეთი ბოთე რატო ხარ? რა გინდა? წამოითრიე რა მინდოდა. შე ბიჭო, შე რა ხარ თორე? გაგიხევ სახლ. თონე რა სახლში არ შემოგიშვებ იცოდე. გაბიდი ერთი თუ არ დაურეკო დედიკოს. დედიკო რას იზამს ერთი? რა მცემს? ხო, პერსინგი რო გაქვს ერთი. პერსინგი სად მაქვს? მე რა ვიცი. თუ არ იცი აბა გაჩუმდი. უი! მე ვიცი სად გაქვს. სად? მ? არ ვიცი. ბორო ხარ. თვით მაგაქვს შენ. შენ უარესი. არა მე კაი მაქვს. ჩემი მოვლე. აუ არ მინდა. წავედი მე, გავიქეცი. არ მინდა. წავედი. წავედი ზემოთ ვიყიდო ეხლა. წავედი, იეი. ხუთ წამში თუ არ მოხვალ სახლში აღარ შემოგიშვებ. 1 2 3. ბინა ვუთხარი რომ არავინ არ შეგიშვებს თან ხუთ ლარში არავინ არ შეგიშვებს. არა უშვებს. ცოტა ხანი ვიტყვი. კაი, ეხლა ვყიდით ამას როგორ შევაშინებ? წავედი გლობში, გლობში. პისტოლეტის ზე სნაიპერის ხმების ეს შინია ძალიან ამას. რა ხდება? მე ხარ ჩემ მაიმუნო? ბოთე მე ვარ სათამაშო პისტოლეტს ვისროდი. ეს ნამდვილი მიკავია. თუ არ წამოხვალ შენ გესვრი. შე დამპალო შე, გაბედე და მომკალი. მოგკლავ, ნერვებს მიშლი. გინდა? შეხედე? შეხედე პირდაპირ თავში. უი. გაითიშა ეს ბავშვი. ეხლა ათრიე ეს ბავშვი, რა მძიმეა, მოფტეხა წელი. წავედით. კაცის, კაცის, კაცი, რო კაცი, კაცი, მაგარა ხეს ეს. ა დონატების მაღაზიაში მოდი არაფერს არ ვუყიდით ამას. ა მე ვიცი. გაბედე და არ მიყიდე, გაბედე და არ მიყიდე ერთი. წავედი მე, ჩემით ვიყიდი. <laughs> მიდი. გამარჯობა. მომიტანე ერთი მეც. მთელი მაღაზია მინდა რომ ვიყიდო. დაჯდება. ტელეფონს iPhone 16-ს მოგცემთ მე. ჩემი პლანშეტი. ამას iPhone 16 ყველაფერი გონია, მაგრამ რეალობაში პლანშეტი ისინი სათამაშო გვზა. ტელეფონი Samsung 16. Samsung 16. ესე შევარკვე ამის ტელეფონს, იმიტომ რომ ბანძობა. არა, ბანძობა, iPhone-ი მიყიდა დედამ. როდის ერთი? აი შეხედე? რა? კაი. iPhone 17. iPhone 17 ისა შეიძლება რას არ მოყავს ბიჭო. iPhone მე წავალ დაგელოდები და აქ იყიდე.